კაცებს არ ეშინიათ და არასოდეს ტირიან. კაცი არიცოს ფერად ტანისამოს და არ შეიძლება იყოს ფემინისტი. ასეთი სტერეოტიპული ფრაზები, კერძოდ კი ტოქსიკური მასკულინობა, აყალიბებს წარმოდგენას, რომ კაცი შეიძლება მხოლოდ ისეთი თვისებები დაფასდეს, როგორიცაა ძალა, ემოციის დაფარვა, თვითმყოფადობა, დომინირება და ასე შემდეგ. შესაბამისად, ტოქსიკური მასკულინობის ტრადიციული ღირებულებების თანახმად, კაცი, რომელიც არ ავლენს ამ თვისებებს, არ შეიძლება აღიქმებოდეს ნამდვილ კაცად. Სწორედ ამ სტერეოტიპული დამოუკიდებლობის საწინააღმდეგოდ გაეროს ორგანიზებით კამპანიის კაცები ზრუნავენ ფარგლებში ფოტოპროექტი შეიქმნა და გამოიხატა ის ძირითადი გზები, რომლითაც საზოგადოება კაცებზე ზეწოლას ახდენს, რაც მათ პირველ რიგში საკუთარ თავთან და ასევე გარემოსთან ნორმალურ ურთიერთობაში უშლის ხელს. უფრო მეტ ინფორმაციას აღნიშნული პროექტის შესახებ კი ჩვენი სტუმრებისგან შევიტყობთ. ჩვენი სტუმრები არიან მარიამ ბანძელაძე, გაეროს მოსახლეობის ფონდის საქართველოს ოფისის გენდერის პროგრამის მენეჯერი და მსახიობი და ტელეწამყვანი დავით ველიჯანაშვილი. თხოვთ სტუმრებს სტუდიაში. ხო, მეგობრებო. დიდი მადლობა პირველ რიგში სტუდიაში. გამარჯობა. დიდი მშვიდობის, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის, დაბრძანეთ. კი, ბატონო. დისტანცია და მთელი ამბები. რა თქმა უნდა. როგორ ხართ? გადასარევა თავად. მიესალმები თქვენს მაყურებელს. ბედნიერ დღეს გისურვებთ. დიდი მადლობა ასევე და დავიწყოთ საუბარი მოკლედ ფოტოპროექტის შესახებ. რა არის მთავარი გზავნილი ამ კამპანიის ესე ვთქვით? მაყურებელსაც რომ გავაცნოთ. მე კი ვიცი, მაგრამ მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ერთ-ერთი ორი მონაწილე ყავს სტუდიაში. ბახოც არის მონაწილე, უბრალოდ დღეს ჩვენთან ერთად არ არის. აჰა. კარგიც, მაშინ მე დავიწყებ და რა არის ძირითადი გზავნილი ახსენეთ თქვენ და ეს არის რომ პირველ რიგში ვთქვათ, რა არის ტოქსიკური მასკულინობა? კი ბატონო, კარგი. ალბათ მოდის ეს ტერმინი სოციალური მეცნიერებიდან და ნიშნავს, რომ კაცისთვის არის დადგენილი საზოგადოების მხრიდან რაღაც გარკვეული ჩარჩო, რაშიც მოითხოვს საზოგადოება მისგან, რომ ჩაჯდეს. და თუ კი არ ჩაჯდება ამ ჩარჩოში, შესაბამისად ის აღიქმება როგორც გარკვეულწად დაკნინებულად, ნაკლებ კაცად ან ნაკლებ ადამიანად, ხო? ანუ შესაბამისად გზავნილი არის ეს ერთი, რომ თუ კი ჩვენ ადამიანს და კაცს ამ შემთხვევაში მოვარჩევთ ამ ჩარჩოში, გამოვიწევთ ისეთ სავალალო შედეგებს, როგორც არის მაგალითად აგრესია, ოჯახში ძალადობა, ბულინგი, თქვათ ნარკოტიკული ნივთიერების გამოყენება, ანუ შესაბამისად ზეწოლა ხდება კაცზე, ის ვერ ახდენს საკუთარი თავის რეალიზებას, თუ კი არ აკმაყოფილებს ესე ვთქვათ ტრადიციულ წარმოდგენას საზოგადოების მხრიდან დაწესებულს და შესაბამისად ის იკეტება საკუთარ თავში და აგრესიას გამოხატავს უკვე გარშემო მყოფების მხრიდან მიმართ, ხო? Ну ეს მიდის სავალალო შედეგამდე საბოლოო ჯამში. თუმცა აი ეს ზეწოლა მამაკაცებზე მოდის ბავშვობიდან, ხო? ოჯახში, ოჯახში ესეთი გარემო, სადაც სწორედ აი ამ სტერეოტიპულ მოსაზრებებს ბავშვებს უწვეთებენ სულ პატარაობიდანვე, ხო? ყველაზე ორგანული ფრაზა აი რამდენჯერ აი უბრალოდ შეულებრივად გვესმის უკვე ყურში, ხო? აი აი ამოგივიდა კაცი არა ხარ. და ნუტირი ბიჭი, შენ ხო ბიჭი ხარ? სულ პატარა ბიჭი მაინც ბიჭად დარჩება. აი ზუსტად ეს არის აი ეს ფეს გადგმული წარმოდგენები და ზუსტად სწორად თქვი თქვენ რომ ოჯახიდან მოდის. სხვათაშორის ჩვენ კვლევა გვაქვს ჩატარებული 2014-ში და 2019-ში და შევადარეთ როგორ იცვლება ადამიანების დამოკიდებულება გენდერულ თანასწორობაზე თუ სხვადასხვა საკითხზე, ხო? და ერთ-ერთი პროგრესი. გვაქვს პროგრესი სხვათაშორის და ეს ძალიან კარგი არის, მაგრამ საინტერესოა ერთი ფაქტი, რომ პროგრესი გვაქვს დამოკიდებულების მხრივ, მაგრამ როდესაც უკვე კმედით ცვლილებაზე მიდის საუბარი, აქ რა თქმა უნდა ცოტა ისევ კიდევ ჩამორჩებით. ანუ გააზრებული გვაქვს და ეს წინგადა გმული ნაბიჯია, რომ თქვა გენდერული თანასწორობა კარგი არის, მაგრამ ეს რომ ჩემს ცხოვრებაში დავატარო უკვე მაგალითად ოჯახში, ხო? ეს უკვე აღარ ხდება. აი მაგალითისთვის მოვიყვანთ ერთ მაგალითს, რომ თქვა ტრადიციული და ეს ზუსტად ჯდება ტოქსიკური მასკულინობის ცნებაში, რომ ბავშვის მოვლა ექსკლუზიურად დედის უფლება და мама ამაში არ უნდა ერეოდეს, ხო? დაახლოებით 34% ქალების 34% ეთანხმება ამ მოსაზრებას, ხოლო კაცების 68% დაახლოებით და ცოტა მეტით კიდეც, ხო? ანუ სწორედ ოჯახიდან მოდის აი ესეთი გამყარებული სტერეოტიპული დამოკიდებულება, მეტყობა мама ყოველთვის ნაკლებად არის შესაბამისად ჩართული ბავშვის აღზრდის პროცესში, ექსკლუზიურად დედის მოვალეობა მიხედოს ბავშვს, გამოუცვალოს საფენები, ხამები ათენოს და ასე შემდეგ. პირველ რიგში რომ გამიშთა საინტერესო უცფათ მოყვები, ამოდი ნახე რომ მითხრეს და მივედი და უცფათ ეს შევედი მოტრიალ და მომაჩეჩეს და გაქრა ყველა.
ეს და არავინ არ არის გარშემო ესე დავჭირა და მაშინ ახლა მეც არ მქონია პრობლემა ავიყვანე ისედაც არ მქონდა მაგრამ მე ამიხსნეს რომ სპეციალურად აკეთებენ რომ ხო არის ვერეკარები ახლა მამები აა და შეგაჩერდი რა მომენტი არის და არ ჩამიواردეს და რაღაცეებს ხო კი ბატონო და ასეთი პროექტები არის ზუსტად იმის საწყისი რომ შეიცვალოს დროთა განმავლობაში ეს სტერეოტიპები რაღაცნაირად დაიმსხვრეს და ჩართულობა ადამიანებს მით უმეტეს ხალხისთვის ცნობადი სახეების მნიშვნელოვანია თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია კახასაც ვეკითხები იმიტომ რომ პროექტის ნაწილია დავით დავიწყოთ თქვენით მიხარია საერთოდ პროექტში მონაწილეობა აა საერთოდ როცა დაიწყო мама წიგნი წამიკითხეთი დაიწყო რადგანაც მახსოვს მაშინვე ჩართული ვიყავი ნაწილობრივ და ძალიან მაყოფილი ვარ ამით მეც რომ ვიყავი რაღაც პატარა ნაწილი ჩემი წვრილი შევიტანე იმიტომ რომ მართლა ნელ-ნელა ცოტა მაგრამ რაღაც დამოკიდებულებები უნდა შეიცვალოს მე თვითონაც აი ხო დავჯდები და ფიქრობ ხოლმე ბავშვობიდან მოყოლებული ხო ტრავმებს ვერ დავარტყმე მაგრამ აი ის ყველანაირი სტერეოტიპული შეხედულება დამოკიდებულება ყველაფერი დალექინი მაქვს მაშინ რაც არასწორი იყო და მაშინ ვერ ხვდებოდი მაგრამ რაღაც გაწუხებდა რაღაც არ იყო ისე როგორც შენ თვლიდი რომ უნდა ყოფილიყო და ხო ეს ყველაფერი ილექება და მე ჯობია გავაანალიზო ამაზე ვილაპარაკოთ ხმამაღლა ვთქვათ და ჩავხედოთ ერთმანეთს თვალებში და ასეა ბატონო ასე არ უნდა იყოს და მორჩა კი კი ფაქტობრივად დღეს საუბრობთ ზუსტად დელით აი ეს ფოტოპროექტი რომელსაც თქვენ ახლა აჩვენებთ ჩვენ გადავხედეთ კომენტარებს რაც მოხდა საინტერესო საზოგადოების მხრიდან ხო ერთი მხრივ კარგია რომ ხალხი ამ თემით ინტერესდება და ეს ნიშნავს რომ გაკვეულწილად საზოგადოებაში ეს აქტუალური თემა საინტერესოა ეს უარყოფითი კომენტარების გაანალიზება ზოგადად რაც მოხდა პროექტს ხო მაგრამ ზოგადად ჯანსაღი დისკუსია კარგი არის ჩვენ მივესალმებით ამას რაც უფრო მეც ვიკამათებთ ამ თემაზე ხო უფრო მივალთ ჭეშმარიტებამდე იმედი გვაქვს ამ შემთხვევაში სადღაც შევიცვლით აზრს დროთა განმავლობაში და კვლევები ამას აჩვენებს რომ დამოკიდებულების ცვლილება შესაძლებელია. ვერ მოხდება ეს ბუნებრივია, ერთ წელიწადში, ორ წელიწადში, თუმცა ეს წვეთ-წვეთ ჩაწოდებული ინფორმაცია ნამდვილად გამოიღებს შედეგს. ახალი თაობა, აი, კვლევაც მაგას აჩვენებს რომ ცვლილება ზუსტად ახალგაზრდა თაობის ხარჯზე ხდება. უფრო მეტად იცვლება ახალგაზრდა თაობა და ეს დადებითი ტენდენციაც არის ავარო. კი, კი. გეტახმები და ამ პროექტის მთავარი სიკეთე ჩემთვის პირადად არის ის რომ ხო ბევრი რაღაც საუბარი მიდის, ხო გენდერულ თანასწორობაზე, ხალების ფემიციდზე და ასე შემდეგ. ხო და ძალიან ბევრი სოციალური პრობლემის წინაშე ვდგავართ. და ეს რახან თავის თავში აერთიანებს ხალებს და კაცებს ერთიანად. ეს მომწონს ყველაზე მეტად ამ პროექტში, იმიტომ რომ არ შეიძლება სხვანაირად ამ პრობლემას ებრძოლო თუ არ ველაპარაკეთ იმაზე, რომ ახლა მე არ მინდა კაცი მსხვერპლად გამოვიყვანო, მაგრამ ხვდები ამ შემთხვევაში იწება მაგით რა, ანუ იწება ზეწოლით, იწება ზუსტად მაგით, რომ კაცი რაღაცნაირი იმით უნდა იყოს შენიღბული, ხვდები რაღაცა ძალით და შესაძ მისეთ მისი დამოკიდებულება უკვე სხვანაირად ვლინდება რა და ის უკვე ვეღარ აკონტროლებს ვერც მის ფიქრებს, აგრესიებს და ასე შემდეგ და ამიტომ მე მგონი ორივე კუთხით უნდა გაიშალოს რა ეს ველი საბრძოლველი და რაღაც სალაპარაკო და დისკუსიაც უნდა შედგეს ასეთი უნდა იყოს არ არის ხო ბოდიში გაგაცხოთინი ანუ აი ეს რაღაცის სახელის დარქმევა ასეთი უნდა იყოს მით უმეტეს გენდერული ნიშნით ასეთი უნდა იყოს რა ადამიანები ვართ ყველა და ყველა ინდივიდუალურად ასეთი ვართ როგორიც ვართ ხალიც და კაციც ზოგადად ეს არანაირად არ შეიძლება აღვქვათ როგორც ადამიანის დაკრინებათ, აი კაცის დაკრინებათ, აი მაგალითად იყო კომენტარებში ესეთი. ხო, აი გვაინტერესებს უარყოფითი კომენტარებიც იყო, აი რა. და ეს ბუნებრივიც არის რომ არის, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ჩვენ ტრადიციულ მოსაზრებას ვეწინააღმდეგებით ამ შემთხვევაში, მოსაზრება რომელთაც ეს ადამიანი გაიზარდა და ჩაბეჭდილი აქვს გონებაში და ის რომ უარყოფითი დამოკიდებულება აქვს, ეს ძალიან ბუნებრივი რეაქციაც არის, ხომ? აა მაგრამ რეალურად ხომ აი ესე ხდება ტრანსფორმაცია ადამიანის, ხო? და თქვენ სწორად აღნიშნეთ, ეს არ არის მხოლოდ კაცებისთვის. ჩვენ არ კრინებთ არავითარ შემთხვევაში კაცის როლს ძლიერი უნდა იყოს როგორც კაციც ასევე ქალიც ორივეს შეუძლია ოჯახზე ზრუნვა ოჯახის დაცვა აქ არ არის ვინმეს უპირატესობის წარმოჩინება მეორე ადამიანზე არანაირად და გენდერული თანასწორობა ზუსტად ეს არის თანაბარი უფლებები თანაბარი შესაძლებლობები მე მგონი იცით აი რა პრობლემას ხედავ რომ თუნდაც აი გენდერული თანასწორობა ფემინიზმი არასწორად აღიქმება როგორც ტერმინების ხო არასწორი აღქმა ხდება კი აბსოლუტურად გეთახმებით ხდება რადიკალიზაცია ერთის მხრივ მეორე მხრივ ეს ультраკონსერვატული დამო კიდებულებები ეჯახება უკვე ესეთ წარმოდგენებს და აი ეს კონფლიქტი წარმოიშვება ასეთ შემთხვევაში, ხო? მაგრამ აბსოლუტად მართალი ხართ, არ არის სწორი აღქმა და ამისთვის საჭიროა კამპანიები, ცნობიერების ამაღლების. კაცები ზრუნავენ არის ის ერთი პოზიტიური კამპანია, დანამდვილებით ვიტყვი, რაც კარგ შედეგზე გადის. ახსენა დავითმა დავიწყეთ მამები ზრუნავენ, იმიტომ რომ ეს იყო პირველი მესიჯი კამპანიის, რომ მამა ყოფილიყო ბავშვის აღზრდის პროცესში ჩართული. მოგვიანებით გაიზარდა ეს კამპანია და
გახდა როგორც პასუხისმგებლიანი პარტნიორი, კაცი როგორც პასუხისმგებლიანი პარტნიორი. დღეს უკვე ვსაუბრობთ ისეთ თემაზე და საზოგადოება სხვათა შორის მზადა ამისთვის ასაუბროთ ისეთ თემებზე, როგორც არის კაცისთვის დეკრეტული შვებულების გამოყენება, ხო? ბავშვის გამოშვებულების აღება იმისთვის, რომ ოჯახში გაატაროს ხარისხიანად დრო ბავშვის აღზრდის პროცესში ჩართულობის კუთხით. აი კამპანიაც გვაჩვენებს, როგორ განვითარდა შესაბამისად მზაობა საზოგადოების უკვე თანდათანობით არის ამ. და მათი ჩართულობაც ალბათ, ხო? მე მახსოვს, რომ მაშინ მოუწოდებდით მამებს, ასე მამაკაცებს, რომ რაც უფრო მეტი ადამიანი გაერთიანდებათ თუნდაც ამ ჯგუფში, უფრო კარგი იყო. აი რომ გადააბავოს. კი, დეკრეტული შეგულება აიღო, ნამდვილად იყო. ჩვენ ჩართულობაც გვაძლევს უკვე ამის საშუალებას, გარკვეულწილად არის საშუალება. რა თქმა უნდა, რომ კაცმაც ისარგებლოს დეკრეტული შეგულება გვაძლევს, მაგრამ მე არ მაძლევენ მაგის უფლებას. აი აქ შემოდის ცნობიერების ამაღლების კამპანიების საჭიროება. ერთი არის რომ მივიღოთ კარგი კანონი და ჩვენ ბევრი კარგი კანონი გვაქვს, რომლის აღსრულება არის პრობლემა, ხომ? იმისთვის რომ ერთის მხრივ დამსაქმებელმა ხელი შეუწყოს ადამიანს რომ აიღოს ეს შვებულება, მეორის მხრივ თავად კაცმა მოითხოვოს საკუთარი უფლება რომ გამოიყენოს დეკრეტული შვებულება. ამისთვის ისევ და ისევ მივდივართ იმ ტოქსიკურ მასკულინობაზე, სოციალური ნორმის ცვლილებაზე. აი ეს ცვლილება რომ დეკრეტული შვებულება მხოლოდ ქალისთვის არის და კაცი ვერ ისარგებლებს და სირცხვილია კაცმა ეს ახსენოს კიდევაც, აი ეს სტერეოტიპი უნდა დაინგრეს თანდათან. ლევან, თქვენ თავიდანვე ხართ ჩართული აი ამ არაჩვეულებრივ კამპანიაში, კაცები ზრუნავენ, არაერთ პროექტში მიგიღიათ მონაწილეობა. თქვენი დაკვირვებაც საინტერესო აი ამ წლების განმავლობაში, აი ამ დროის განმავლობაში. იცვლება თუნდაც გარემო თქვენს გარშემო დამოკიდებულება. აღნიშნეთ, უფრო სანდო კვლევებია ხოლმე, რომელიც რა თქმა უნდა, ამაზეც აუცილებლად ვისაუბრებ. ისედაც დაკვირვების შემდეგ მაგ ძნელია, ძალიან ძნელია ამის შეცვლა, ესე მარტივად და სწრაფად ვერ მოხდება და მე უფრო მგონია რომ თაობა შეცვლის ძალიან ბევრს, აი ჩემს შვილს რომ უყურებ, ეხა 12 წლისა უფროსი, ის რაღაც ხანდაერთ ფიქრობენ უკვე აბსოლუტურად რაღაც მაგან ლაპარაკობენ და ხო ხშირად ესაუბრებით აი ამ თემებზე. იგი რა თქმა უნდა თვითონ მოდის კითხვებით უკვე, მე რომცა არ მინდოდეს ან არ მეცალოს, მოდის უკვე კითხვებით ისეთ რაღაცებზე, რაზეც რაღაცა ვაუმეც რაღაც მიჩალია. და ოჯახში გადანაწილებული არ არის ხომ ეს რაღაცა დედის საქმეა, ეს მამის საქმეა? აბსოლუტურად არ არის განაწილებული ოჯახში, ყველაფერი ყველა საქმე არის ნამდვილად ესე იყო ჩემთან. საჭიროებიდან გამომდინარე, ხო, მის როდის საქმე. ყოველთვის ვისაც რა შეგვიძლია და რაც საჭიროა, იმას ვაკეთებთ. არანაირი გენდერული გადანაწილება საქმის აბსოლუტურად არ გვაქვს. არა, არც პრობლემა. ჩვენ აი ჩვენ დაკვირვებებზე საუბრობ, თუმცა საინტერესოა მონიტორინგის ხერხები, ხო? აი რომ გავაკონტროლოთ, რა შედეგები მოაქვს მსგავსი ტიპის კამპანიებს. ერთ-ერთი ასეთი ხერხი არის კვლევა. რომელიც ერთ-ერთი შევიძლია ვთქვა, ალბათ, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ცნობიერების ცვლილების დაჭერა, ასე ვთქვა. ხო, ერთადერთი თუ ამის ფუფუნება არსებობს და ამას ძალიან დიდი რესურსი ჭირდება, რომ ესეთი ტიპის კვლევები, იმიტომ რომ საერთოდ ქვეყნის მასშტაბით ტარდება ესეთი კვლევა, განმეორდეს წლების განმავლობაში. ჩვენ დაგეგმილი გვაქვს, რომ სადღაც 5 წლის ვადაში კიდევ გავიმეოროთ და შევხედოთ, თქვათ, კამპანიების შედეგად რა შედეგზე გავდივართ. თუმცა ძალიან რთული არის ამ ყველაფრის დაჭერა და როგორც გითხარით, კვლევა არის ერთადერთი საშუალება. კვლევა და რეალობა, მოდით გავიხედოთ ჩვენს ერთგვარ რა ხდება. დღეს მაგალითად ბაღებში, პარკებში უფრო მეტი მამა ასე საკუთარ შვილს, ხო? კლასში მაგალითად მშობელთა კრებაზე, ესე ვთქვათ, мама მოდის უკვე და ესწრება მშობელთა კრებას. ეს არის ის რეალობა, რომელსაც ნელა-ნელა ჩვენ უკვე ხედავთ. ესეც გაზომვის ერთ-ერთი საშუალება არის. Ну, რა თქმა უნდა, არა პირდაპირ მткиცებულებით, თუმცა ხედავთ, რომ რეალობა ჩვენს ერთგვლივ იცვლება. თქვენ აღნიშნეთ, რომ კვლევა ტარდება მთელი ქვეყნის მასშტაბით. საინტერესოა, რამდენად განსხვავდება დედაქალაქსა და რეგიონებში მდგომარეობა. რა თქმა უნდა, განსხვავდება, ბუნებრივია განსხვავდება. არის, მაგრამ თუმცა ხელაღებით ვერ ვიტყვით, რომ აი მანდამაინც პროგრესული აზროვნება მანდამაინც დედაქალაქში შეიმჩნევა, ეს ასე ნამდვილად არ არის. ეს არის აბსოლუტურად ოჯახზე, ინდივიდზე და მის წარმოდგენებზე დაფუძნებული. ეს ყველაფერი მოდის ჩვენი სოციუმიდან. აქ ამინც ქმნის, ასე ვთქვათ, იგივე სკოლა, არა მარტო ოჯახი, სკოლა, მეზობლები, ნათესავები და ასე შემდეგ. სოციუმი რა ხდება ჩვენ განწყობას და ამ სოციუმში იზრდებიან ბავშვები, ჩვენც ვიხარშებით. მე თავად მყავს ბიჭი, 10 წლის შვილი, მე რომელიც ამდენი წელია ვმუშაობ ამ საკითხებზე, ზოგჯერ საკუთარ თავშიდაც კი ვახდენ აი გავლენას, რომელიც ჩემი ტრადიციული ოჯახიდან მომყვება და ვცდილობ გავაანალიზო და ბავშვს სწორი ღირებულებები ჩაუნერგო და ვასწავლო. ხო, ზოგჯერ შეიძლება უნებურად წამოგცდეს ისეთი ფრაზა, რომ ის ცნობიერზე არ მინდა ეს აღვიქვათ, ის რომ ტრადიციების წინააღმდეგი ვართ. არა, პირიქით, ეს ტრადიციები და ჩვენი ტრადიცია არის ზუსტად ტოლერანტობა, ჩვენი ტრადიცია არის თანასწორობა და ერთმანეთის, ასე ვთქვათ, დახმარება და მხარში და ერთ-ერთი გადაცემა იყო ჩვენი გოგონებზე და ესეთი რამე ვთქვი, რომ ეხლა მე პატარა გოგონა მყავს 10 თვის და
ამ მდგომარეობიდან გამომდინარე, რაც ხდება ხოლმე მითუმეტეს ბოლო თვეების განმავლობაში და ეს შემზარავი ფაქტები რაც იყო, თქვი რომ მეთქე ძალიან მეშინია თქო რა, ამ რეალობის თქო და არა ნუ გეშინეო ყველაფერი კარგად. ანუ მე მეშინია და შეშინებული კი რა, უბრალოდ მეშინია იმ რეალობის რომელიც არსებობს და ამ რეალობას მე მგონი ყველა მთვალი უნდა გავუსწოროთ და შესაბამისად დავიწყოთ ჩვენი შვილების დაცვა რა. ყველაზე მთავარი რომ ხა კამპანიები კი ბატონო ჩემი ფოტო თუ შენი ფოტო რაღაც კუთხით შეიძლება რაღაცა ვიღაცა დააფიქროს, მე არ მაქვს ილუზია იმის რომ მე რაცის ცხოვრებაში რამე სერიოზულს შევცვლი ამ თუნდაც ერთი ფოტოთი რომ რაღაცა ის სააზროვნო არეალი გაჩდეს თუნდაც ხდები, ეს ჩემთვის ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია და თუნდაც აი ამ გადაცემას თუ უყურებს ვინმე იფიქროს რომ აი ერთად დაუშვათ ეგ ფაქტი რომ უყავს გოგო შვილი მას მოვლა ჭირდება ძალიან და თანადგომა ჭირდება და ეს რაღაცა მოხეული სტერეოტიპები არ უნდა მოვახვიოთ მას თავზე რომ ის იყოს აბსოლუტურად შემდგარი ლაღი და რაღაცნაირი წარმატებული ადამიანი და მასაც იგივე უფლებ ები აქვს ზუსტად როგორც ჩემს უფროს ბიჭს. იცი რა, მეორე მხრიდან შევხედოთ ამას ყველაფერს, როგორც ბიჭის ზედა გეტყვით, მაშინ რომ მეც არ მინდა ჩემი შვილი მოექცეს გარკვეული წნეხის ქვეშ, რომ უნდა იყოს აუცილებლად ძალიან ძლიერი და დომინანტი. სულაც არ მინდა, მან თავის არჩევანი უნდა გააკეთოს. თან ამithom წახალისება ხდება, თუნდაც იმ აგრესის ბიჭია და მაინც რა თქმა უნდა ეპატიება. აი, მარტო ხდებოდა რა, ყველაფერი რაღაც ჩემი შვილისთვისაც უთქვამთ რა, რომ ვარდისფერი რა, გოგოსფერია თუ რაღაცა და ნუ ეხა უკვე იმდენჯერ გვაქვს ნალაპარაკები, რომ უკვე აი ამ თავისი პოზიციის დაფიქსირება არ უჭირს რა. ანუ ყველასთან ღია და შესაბამისად აი ამით ვერ მოდრიკავენ რა, ესე ვთქვათ და მე ვიცი რომ ეს რაღაცა ჩემი და ჩემი მეუღლის და ჩემი მეგობრების ხო რა, დიდი შრომა არის რა ამაში ხვდები, ანუ გახსნილობა ყველაფერზე ლაპარაკი, თუნდაც აი ის რომ თმა უნდა რომ ესე კონდეს უკან კუდი და აქვს და ვიღაცები ეუბნებოდნენ რომ აა როგორი უკაცრავა და პრიჩოს კაგაკ და ესეუბნებოდა რა კი მომწონს და მაქვს ხვდები და მარტივია ხო თითქოს, მაგრამ ანუ აი ეგეთ რაღაცაზეც კი შეიძლება ვიღაცამ შენიშვნა კი არ მისცეს რაღაც აი უხერხულ მდგომარეობაში ჩააგდოს რა და ანდროს ოჯახი უნდა იდგეს მის უკან ხარად. მე ზოგადად ძალიან იმედიანად ვუყურებ, მე რატომღაც ესე მგონია რომ ჩვენი შვილები რომ ჩვენ ხელები იქნებიან და ჩვენ ბებია ბაბუები ამ ჩანაწერს შეხედავენ შეიძლება გაიღიმოთ ან გაეცინოთ. რა თემებზე საუბრობენ? ან ბედნიერები. მე ესე მინტერესი იყო. არა ხო, მეც ეგრე მინდა და ახლა ჩვენ იმაზე ვლაპარაკობთ რომ ნელ-ნელა მიდის ჩვენი საზოგადოება რაღაც კუთხით ვითარდება და მართლა ეგრეა რა, ახლა ჩვენ ყოველას ერთად ნებისმიერ ადამიანს, ნებისმიერ ჩვენს მოქალაქეს უნდა რომ სწრაფი ტემპებით, იმიტომ რომ სოფლიო გახსნილია, ინფორმაცია რაღაცა ზღვარი ასე შემდეგ, მაგრამ გვერდიდან რომ შევხედოთ რეალურად, თუნდაც ამ კამპანიას ხო აი თქვენ რაც თქვით კვლევები და ისინი, გვერდიდან რომ შევხედოთ, ახლა დღეს ფიქრობდი რომ მოდიოდი მაგალითად აი 15 წლის წინ რა ხდებოდა, 20 წლის წინ ამ მდგომარეობაში ვიყავით და დღეს რა მდგომარეობაში ვართ, ანუ რაღაც ისტორიულ წელს რო შეხედოთ, დიდი ნახტომია რა, მაგრამ ნუ ჩვენ ჩქარა გვიდა ყველაფერი. რა თქმა უნდა, საქართველოში ხდება ცვლილებები, ეს ცვლილებები საკმაოდ სწრაფად ხდება, ეგეუბნებით 5 წლის ინტერვალით არის ეს ორი კვლევა ჩატარებული ზუსტად ერთ და იგივე მეთოდოლოგიით, კვლევა 5 წელიწადში დააფიქსირა უკვე ცვლილება. ეს რა თქმა უნდა კარგი არის, მაგრამ საჭიროა ეს ცვლილებები უკვე ქცევაში გადავიდეს და არ იყოს მხოლოდ დამოკიდებული და წარმოდგენაზე მიბმული, ხომ? თუ ჩვენ ამ წარმოდგენას და აი აქ არის ზუსტად ეს ტოქსიკური მასკულინობა, ეს გვიშლის ხელს რეალურად, რომ ეს დამოკიდებულება უკვე ქმედით ნაბიჯებში გადავთარგმნოთ ჩვენ და გამოვხადოთ, ხომ? თუ ჩვენ ამას ყველაფერს უკვე ოჯახში, სკოლაში და ჩვენ სოციუმში დავნერგავთ, თანდათანობით ამ სოციალური ნორმის ცვლილებას ჩვენ შევძლებთ და უფრო ესეთ მიმღებლურ საზოგადოებასაც ჩამოვაყალიბებთ. და მსგავსი პროექტების მნიშვნელობა ჩვენ უკვე აღვნიშნეთ. არის თუ არა დაგეგმილი ამ მიმართულებით კიდევ სხვა აქტივობები ამის შესახებ მოგვიყევით სამომავლო გეგმებს? რა თქმა უნდა, ძალიან დიდი კამპანია, ძალიან მრავალფეროვანია, ყოველწლიურად ჩვენ ვცდილობთ რომ ახალი აქტივობები შემოვიტანოთ. ბუნებრივია, წელსაც სამწუხაროდ პანდემიამ შეგვიშალა ხელი ბოლო წლის განმავლობაში და ძირითადად ონლაინ სივრცეში გადავიტანეთ ჩვენი საქმიანობა, თუმცა თანდათანობით იმედი გვაქვს რომ კიდევ ბევრი საინტერესო ღონისძიება დაიგეგმება და გაძლიერდება მუშაობა ტოქსიკური მასკულინობის წინააღმდეგ. დავით, რატომ ფაცინაზე ლევანი დაგიძახეთ და ბოდიში? აღლაბი უხდი და გავეცნები რა, დავით. შეგეძლიათ მიმართოთ გოგონების და ბიჭების მშობლებს, მამებს. თქვენი მთავარი სათქმელი რა იქნება და ამით რაღაც ერთგვარი შეჯამებაც გამოგვივა ჩვენი დღევანდელი სტუმრობის. სტუმრობის. გაგეფრთხილებინათ რაღაც მოვიფიქრებდით. არაფერი ისეთი მოსაფიქრებელი პრინციპში არც არაფერი არ არის. იყავით ისეთი, როგორც გინდათ რომ იყოს თქვენი შვილის ხვალინდელი დღე და მომავალი. ხვალ ხო უყურებ, როგორ ზეგად ამბავა გათენდება ის ხვალინდელი დღე, შენი შვილის ხვალინდელი გარემო, როგორი ფერადიც და ლამაზიც და მშვიდი და ბედნიერი
გინდა რომ იყოს, ამაზე მეტი რა უნდა გინდოდეს მშობელს. Აი, საპირწონე თუ დადგება, როცა მშობელი ხდები, ცალ მხარეს ყველაფერი შენი პიროვნული ნაწილები, ღირებულებები და მეორე მხარეს მარტო შენი შვილი ეგრევე გადაწონის, ხო? ყველაფერს გადაყრი შვილის გულისთვის. Ანუ ამაზე ძვირფასი არაფერი შეიძლება იყოს, რომ შენი შვილის ხვალინდელი დღე იყოს ძალიან ლამაზი. ამიტომ ამისთვის გააკეთე ყველაფერი და გააკეთე ისე როგორც გააკეთებდი მართლა შენი შვილის გულისთვის. Და მე მგონი ხვალინდელი დღისთვის. ყველაზე მთავარი ალბათ კიდე ის არის, რომ გარდა იმისა, რომ ისინი ჩვენი შვილები არიან, არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ისინი პიროვნებები არიან და მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ ჩვენი მსოფლმხედველობა, ოღონდ რაღაც კუთხით არ მოვახვიოთ რა. შეიძლება ჩვენ მოვახვიოთ, ანუ ვაცხოვროთ იმ მსოფლმხედველობაში და სხვა გზაც არ გვაქვს რა, იმიტომ რომ ეს ესეა, მაგრამ ის რომ მათ არ მივცეთ რაღაცა თავენ კარებების შეღების უფლება, ეს რომ არ გავაკეთოთ და მაგაც ყველას ბედნიერ დღეს გისურვებთ. შეიძლება ავტივით. ძალიან დაწერებობა. ეგ ჩემი საქმეა. აი, ეგ შენი. ახო, ამართალია. მე არ მეშინია. ძალიან დიდი მადლობა სტუმრობისთვის. ეს თემა არის მართლა ამოუწურავი და არასდროს არ დავიღლებით ამაზე საუბრით და ველოდებით ახალ კამპანიებს, ბუნებრივია, გელოდებით კლავს სტუმრად და ვაცნობიერებთ, როგორი ადამიანი ჩაერთვება. კი, და ვაცნობიერებთ, როგორი დიდი მნიშვნელობა აქვს, როდესაც ასე ხმამაღლა საჯაროდ საუბრობს სწორედ აი ამ საკითხზე. დიდი მადლობა კიდევ. მადლობა დავით. გისურვებთ იმ საქმეში, რა საქმესაც აკეთებთ პროფესიულად და თქვენ გიგეთ ყველა საქმეში. დიდი მადლობა.